გვერდიდან. გვერდიდან რომელიც იქეცება, ის არის 5.45 კალიბრი. ეხლა აქ შეხედეთ. 400 და 500-ია წერია, ანუ 500 მეტრის იქით 5 კი არა, 4 და 5-ია წერია, აი შეხედეთ. ეს იარაღი არ არის შორ მანძილებზე სასროლად რა. ეს არის 100 მეტრი, 150 მეტრი, 200 მეტრი, ყველაზე დიდი რა. იმის იქით განა არ მოკლავს, თვითონ ვაზნა არის საკმაოდ ძლიერი. მაგრამ ლულა ამას აქვს, ჩათვალეთ, რომ აი ამ ხელა, აი. სადაც ერთი, რა ვიცი რა, იქნება 15 სანტიმეტრი არცა ლულა. ასე რომ ამითი უფრო თავდაცვის რაღაცა გადმოხდეთ, თავი დაიცვათ, შენობაში არის იდეალური, პატარა არის ესეთ მდგომარეობაში, თუ ამას დაკეცავთ, აი ეგ ღილაკი აქვს. აი აქ და ესე შეიკეცება. შენობაში არის კარგი რა, ადვილი სახმარია, შევარდები და რაღაცა რო დაამოშვა. ნუ პისტოლეტს ყველა ვარიანტში ჯობია. და მით უმეტეს აი ესეთი ძლიერი ვაზნები. დანარჩენი შიგნიდან, აი ეს რაც არის. კალაშნიკოვსა გავს, ოღონდ კალაშნიკოვი.